ივლისის მუზეუმში მეღვინეობისა და მევენახეობის ტრენინგ კურსები მოიწყო. ქვემო ქართლში სახელმწიფო რწმუნებულის ინიციატივით და ბოლნისის მერის მხარდაჭერით ქართული ღვინის გილდიამ ორდღიანი ტრენინგ კურსები გამართა. ტრენინგ კურსები მიზნად ისახავს ფერმერთა და მცირე საოჯახო მეურნეობის წარმომადგენელთა მხარდაჭერასა და საქმიანობისთვის საჭირო ცოდნის გაღრმავებას. Polnici, când se pot trebui să intereseze, adgilnde bareva, tavisi teroari, tavisi burebit, memar nebis, miraval perov nebit, da, drevandeli, training sistema, ertruneba, huinic armoeba, silic armata pismaranș. Sau ce homic armebi, muismenen, italian, sta interesa informație, zrogurtam, zadon haris hovani huino, sau ce hopiro pepsi, imistui romati huino, e hos concurentul nariani, rogurt sa cartolos, se sarita și arisa bazars. Municipalitatea adgilobrui თვითმართველობა ყოველთვის მზად არის მსგავს პროექტებს მხარი დაუჭიროს და ამ მიმართულებით ჩვენ მუშაობთ ინტენსიურად, რომ რა შეიძლება მაქსიმალურად მოკლე დროში მივიღოთ ის შედეგი, რაც ზოგადად აი ამ მევენახეობა მეღვინეობის დარგის განვითარება ავიყვანოთ იმ სტანდარტზე, რასაც მსოფლიო მოთხოვნა ქვია და ბონის იყოს ერთ-ერთი გამორჩეული და ცნობადი სახე აი ამ დიდ ბაზარზე.